მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? რა განვითარება ექნება? Თავშოთ ურთიერთობა ეხლა არ გაქვთ, ხო? Აი რა მოხდება? Ის გადმოდგამს თუ არა ნაბიჯებს? Გაგრძელდება თუ არა თქვენი ურთიერთობა, თუ დამთავრდება და დასრულდება, თუ გაგრძელდება და დაოჯახდებით, გესმით? Აი ამ ყველაფერზე მიიღებთ პასუხებს დღეს, ეხლა. Ეს არის საჯარო გაშლა. Გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც არის საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება ბუნებრივია, შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. Ესე იგი, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? Ნახოთ აბა, შევხედოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენთვის იყოს. Მოაპყარეთ ყურადღება დასტისკენ. ჩაიფიქრეთ თქვენი ოცნება. Თქვენი ჩანაფიქრი, აი ამ კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, ვიზედაც ეხლა ფიქრობთ. Როგორ ისურვებდით, რომ განვითარებულიყო ეს ურთიერთობა? Ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. Როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ეხლა? Როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ახლა? ახეთ თქვენ იმედი გაქვთ, რომ ის დაბრუნდება, ან თუ დაბრუნებულია, იმედი გაქვთ, რომ ერთად იქნებით. Ვნახოთ აბა, თქვენი იმედი როგორ აგისრულდებათ? Როგორ განხორციელდება თქვენი იმედი ამ ურთიერთობასთან, ამ პიროვნებასთან დაკავშირებით? Მისი გრძნობები მაინტერესებს თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები, მე მგონი ხედავთ, რომ თქვენს თვალზე მიიღებ არკანებს, ისე რომ გაყალბებას ადგილი აქ არ აქვს. Ნახეთ პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც ძალიან კარგად დგას, იცით, თქვენს გვერდით, ერთგულად დგას. Ეს არის ერთგულების და ეს არის სიძლიერის არკანი. Თქვენ შეგიძლიათ, რომ ამ პიროვნებას დაეყრდნოთ, დაუჯეროთ, მისი წამდეთ. Აბა თქვენი გრძნობები ვნახოთ, თქვენი გრძნობები ვნახოთ და თქვენი ნდობა ამ პიროვნების მიმართ. თქვენ ძალიან კარგად იცით, ვისთანაც გაქვთ საქმე, რომ ეს არის მართლა კარგი პიროვნება და რომ მისი ხელიდან გაშვება არ შეიძლება, ესეც კარგად იცით. ეს პიროვნება არის შემდგარი მამაკაცი, რომელიც არ იტყუება, არ მოგატყუებთ, უბრალოდ რა არის, იცით, ემოციურია, ემოციური. Თუ მას გადაუარა ამ გრძნობებმა, ხო? Ესე იგი მართლა გადაუარა და მართლა აღარ უყვარხართ, მაგრამ თუ უყვარხართ, მართლა ეყვარებით და ერთგული იქნება მართლა თქვენი. Აი აქ არის ოთხიანი, ციფრი ოთხიანი. ამაზე მეტი უკვე ამ პიროვნებას არ შეუძლია. Მაქსიმუმს აკეთებს თქვენთვის. Ვნახოთ შემდეგ. Ეს არის შვიდიანი ხმლები. Აქ რა ხდება? Რაღაცა უსიამოვნებას აქვს ადგილი. Ცოტა კონფლიქტური სიტუაცია, ცოტა რაღაცა გაუგებრობა, რაც დაკავშირებული რაღაცა ინფორმაციასთან. Ნახეთ, თქვენ რაღაცა გაიგეთ, რაღაცა ინფორმაცია მოგივიდათ და აი ამ ინფორმაციაზე ხართ გაღიზიანებული, აჭრილი, ასე ვთქვათ. Შემდეგ შევხედოთ აბა განვითარებას, როგორ ხედავს ამ ურთიერთობის განვითარებას. გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა სხვათა შორის. გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა, რომ თქვენ გაფრთხილებთ ეს არკანი, რომ გადაიხედოს ეს ურთიერთობა. გადაიხედოს, რამდენად არის ეს ურთიერთობა თქვენი. Ხომ არ არის რაღაცა წყალქვეშა დინებები და ამ წყალქვეშა დინებებს ხომ არ უკეთებთ თქვენ იგნორს? Ხომ გესმით? იგნორს, იმიტომ რომ თუ რამეზე დახუჭავთ თვალს, ის აუცილებლად გამოჩნდება მომავალში. Ეს დაიმახსოვრეთ.
თუ რამეზე დახუჭავთ თვალს ურთიერთობაში, ის აუცილებლად გამოავლენს თავს მომავალ აი თქვენს ურთიერთობაში. Ამიტომ ჯობია ეხლავე აი გადააფასოთ ეს ურთიერთობა ყველანაირად, უნდა გიღერდეთ თქვენი ურთიერთობა, ხო, ამ პიროვნებასთან ცხოვრება და ყოფნა. Და რამდენად თქვენია, აბა ვნახოთ, რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა. Შვიდიანის კვერთხები. Შვიდიანის კვერთხები მცდელობა არის, ნუ ძალიან ვცდილობთ, იცით, ძალიან ვცდილობთ, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს და ეს პიროვნება შეგინარჩუნდეთ. Მაგრამ რაღაცა გადინება, იცით, ენერგიების გადინება. Დიდი ძალისხმევა გჭირდებათ ამისთვის, ყველაფრისთვის, გესმით? Დიდ ძალისხმევას იჩენთ. Ხანდახან ფიქრობთ კიდევაც, რომ ღირს კი ამდენი წვალება, აი ამდენი ნერვიულობა ამ ურთიერთობისთვის. Მართლაც საინტერესოა, იცით, სადაც ადამიანი ძალიან ბევრს წვავლობს და ატყობს, რომ ბევრი ბარიერებია და ბევრი დაბრკოლებებია. Ეს არ არის თქვენი გზა, გესმით? Როცა თქვენი გზა არის, მაშინ ეს გზა არის დაუბრკოლებელი და მიდიხარ და მიდიხარ და არაფერი არ გეღობება წინ. Ამას თქვენც იგრძნობთ, როცა ის რაღაცა მოვლენა არის თქვენი. Მაგრამ აქ მართალია პიროვნებასთან კარგად გრძნობთ თავს, ეს პიროვნება მართლა კარგი პიროვნებაა. Მაგრამ აი რაც შეეხება ურთიერთობას, ხო, რაღაცა წყალქვეშა დინებებია, რაღაცა არის, რაც თქვენც არ გასვენებთ, რაც თქვენც არ მოგწონთ, გესმით? Რაღაცა არის, რაღაცა დამაბრკოლებელი. აბა ნახოთ, როგორი პიროვნება ხართ თქვენ ამ ადამიანის თვალში, როგორი პიროვნება ხართ? აი აქ ჩანს საკმაოდ ძლიერი ქალი ჩანხართ და ხანდახან ეს პიროვნება ასე ფიქრობს, რომ ხანდახან ძიმე ხასიათებით, მაგრამ რა არის, იცით, აი ეს ძიმე ხასიათები რაღაც უფრო საინტერესოს ქმნის, გესმით? Საინტერესოს ხდის აი ამ ურთიერთობას. Ეხლა ვნახოთ მისი ერთგულების კოეფიციენტი როგორია თქვენს მიმართ. აი შეხედეთ, ნახეთ, 10-იანის მონეტები. ერთგულება, რა თქმა უნდა, ერთგულზე ერთგულია. მეტიც, ეს პიროვნება თქვენ დაგიდგებათ გვერდით, თუ არ გიდგათ უკვე, რაღაცა საქმიანობაში, იცით, რაღაცა ფინანსური კუთხით, თითქოს რჩევებს გაძლევთ, რაღაც დარიგებას გაძლევთ, რაღაცა მორალურად, აი კარგად გრძნობთ მასთან თავს, მტკიცედ გრძნობთ თავს მასთან. Ვნახოთ, აბა მოშურნე ადამიანები თუ ყავთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, კი ბატონო, არიან მოშურნე ადამიანები, რომლებიც გარკვეულწილად არიან შემაფერხებლები ამ ურთიერთობის. კი, არიან. Და თქვენ წარმოიდგინეთ, ერთ მთლიანობაში უკვე იმდენი გროვდება აი ეს მოშურნე ადამიანების გუნდი, ასე ვთქვათ, რომ ისინი აგზავნიან უარყოფით ენერგიებს თქვენკენ, თქვენ ორისკენ. Და მთლიანობაში წარმოიქმნება რაღაც ერთი დიდი ბარიერი, რომელიც ცოტა არ იყოს ძნელი გადასალახია თქვენთვის. Აქ ამოვიდა რვიანის კვერთხები. კი ბატონო, ნახეთ, მოვარდნილ ბედნიერებას, რომელიც თქვენს გვერდით არის ჩაფიქრებული პიროვნების სახით. Ვერ ვითარდება ეს ურთიერთობა, გესმით? Ამას თქვენ სამჩნევთ და სწორედ აი ეს მოშორნე ადამიანების აი ეს ენერგეტიკული ტალღა უშლის ხელს აი ამ ურთიერთობის განვითარებას. სხვათაშორის ეს დამაფიქრებელია. Ეხლა მე ერთ რჩევას გეტყობით მაგალითად, რომ თქვენს ბედნიერებაზე, რანაირი ბედნიერებაც არ უნდა იყოს ის, ნუ ილაპარაკებთ მეგობრებთან, დაქალოშკებთან, ძმაკაცებთან, თუ მამაკაცი მიყურებს, მაშინ ძმაკაცებთან ნუ ისაუბრებთ თქვენს ბედნიერებაზე. ჩათვალეთ, რომ ეს ბედნიერება არის ღვთის მადლი. ღმერთმა სამყარომ თქვენ ჩაქთვალათ ღირსად და გამოგიგზავნათ ეს ბედნიერება, სიყვარულია თუ რაც არის, ხო? გაუფრთხილდით, ნუ ლაპარაკობთ. Ნუ ბევრს ნუ ლაპარაკობთ აი ამ ბედნიერებაზე, თორემ ძალას კარგავს, გესმით? ძალას. თქვენთვის უნდა შეინახოთ, თქვენთვის. ეს თქვენია, თქვენ გეკუთვნით, გესმით? უნდა გაუფრთხილდეთ, როგორც საუნჯე ისე.
აქედან გამომდინარე არის ესე იგი, თქვენ როგორც ეთყობა გაქვთ მშელობა ახლობლებთან, მეგობრებთან, ყველასთან და ქვეცნობიერად ალბათ მათ გულში უჩნდებათ ეს შური, რაღაცა, რასაც თქვენ ვერ ამჩნევთ გესმით. გონიათ ადამიანი მოკეთე, მოყარე, ელაპარაკებით, ესაუბრებით, გულს უხსნით, მაგრამ ამ დროს მას სხვა რაღაცაა გულში. ძალიან ისეთი საკითხია, სხვადასხვა ძალიან საფრთხილო საკითხია და ასეთ რაღაცებთან ძალიან ფრთხილად იყავით. საკუთარ ბედნიერებაზე ცოტა ილაპარაკეთ. Შემდეგ ვნახოთ აბა, ახლა გაგრძელება, ამ ურთიერთობის გაგრძელება მაინტერესებს. Ну, დღის გზა გამოჩნდა, კი ბატონო, ვნახოთ აბა შემდეგ რა ხდება ამ დღის გზაზე. დღის გზაზე ლაპარაკი არის, ცოტა არ იყოს დაძაბული. აი ნახეთ, ცოტა აი აქ რაღაცა სიტუაცია. Ну, აი აქ ამოვიდა ეს ვინ არის ეს პიროვნება? Ვინ არის ეს პიროვნება მამაკაცის სახით, რომელიც რაღაცა სიცრუეში ამოდის, რაღაც მისგან შეიძლება დაპირება იყოს, რაღაც შეიძლება საქმესთან დაკავშირებით, ან რაღაცასთან დახმარებასთან დაკავშირებით გესმით. მაგრამ ცრუ, მატყუარა, როგორც ცრუ პიროვნება, ისე ამოდის დღის გზაზე, საუბარში. ესე იგი, ჩვენ გვაინტერესებს თქვენი ურთიერთობის განვითარება, ხო? Აი ნახეთ, თქვენს თვალწინ ამოვიღე ეს არკანი და ნახეთ რა ჩანს. ურთიერთობის განვითარებასთან დაკავშირებით ამოვიდა ბუდის შექმნა, ესე იგი დაოჯახება გესმით. ეს არის მეტაფორული ნახატები, რომ აქედან ტაროლოგი კითხულობს, ესე იგი შინაარს, ეს თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად წაიკითხოთ. აქ არის ძალიან კარგი თბილი ურთიერთობა, ბუდის შექმნა, ოჯახის შექმნა, ანუ ხო ადამიანი ბუდეს ხომ არ შექმნის? ანუ ოჯახის შექმნაზეა საუბარი, ოჯახის. მოდით ახლა შევეკითხოთ იგივე საკითხი. ახლა შედარება კი არ შეიძლება დასტებს შორის, მაგრამ აბა იგივე ლენორმანია ესეც. აბა ვკითხოთ, ეს არის ძალიან ისეთ კეთილ ინფორმაციებს იძლევა დიდი ლენორმანის დასტა. და აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობის განვითარებას, როგორ ხედავს. როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის განვითარებას და ამოვიდა პიროვნება, ისევ აი ეს პიროვნება, რომელიც ძაღან გამოჩნდა, შემდგარი პიროვნება, რომელსაც უყარხართ, მართლა ერთგულად არის თქვენს მიმართ. ამოდიხართ თქვენ აი ეს ქალბატონი, რომელიც იქ ამოხვედით, ცოტა არ იყოს ხანდახან თავისებური, რაღაც კაპრიზული, თუ როგორ გინდა, ჭირვეული ხასიათით ქალბატონი და ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მე მგონი ხედავთ, რომ იგივე ინფორმაცია, რაც აი აქ პატარა დასტაში გაჟღერდა, აი პატარა დასტაში იგივე ინფორმაცია მომცა დიდმა აი ამ ლენორმანმაც. Da, ეს ინფორმაცია გამოიყურება ასე. პიროვნება, რომელიც თქვენკენ იყურება მთელი გული და სულით და მოსალოდნელია დიდი ბედნიერება პერსპექტივაში. მომავლის ბედნიერება, რომელიც თქვენკენ მოიჩქარის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ჩემო კარგებო, ძალიან მიხარია ხოლმე ასეთ ინფორმაცია, იმიტომ რომ მე ვგრძნობ, რომ თქვენ გიხარიათ და მეც მიხარია მერე. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ, დასკრინვა ნიშნავს სურათის გადაღება. ფოტოაპარატს, მობილურს აქვს ეს ფუნქცია. რაღაც გვერდით ორი კნოპკა და ერთდროულად უნდა დააჭიროთ, გონია ესეა. თქვენ ჩემთან ესე არის. ხო, ესე იგი, გადაუღებთ ამას სურათს, შეინახავთ და როგორც პროგრამას ისე შეინახავთ. არა დესკტოპზე, არამედ შიგნით მობილურში, სადღაც ფოტოებში, რომ ვერავინ ვერ მიაგნოს. თუ გინდათ კომპიუტერში შეინახეთ ისე, რომ ვერავინ ვერ მიაგნოს, ან მობილურში ქონდეთ. და თქვენ დახედეთ ხოლმე, როგორც გზამკვლევი, როგორც წინამძღოლი, ისე იქნება ეს პროგრამა თქვენთვის, ვინც ელოდებით ბედნიერებას აი ამ კონკრეტულ რაღაცა თქვენს ურთიერთობაში. გვადლობთ, რომ მიყურეთ, რომ მომისმინეთ ჩემო კარგებო. გამოხატეთ მადლიერება და ლაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის.
როგორც ენერგეტიკული გაცვლა გამოთვლა, თქვენ ღებულობთ ინფორმაციას და ტაროკი გასცემს, ხო? აქედან გამომდინარე, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც მადლიერების გამოხატულება, ტაროსთვის, როგორც აი ინფორმაციის გამცემი, ჩემთვის, როგორც შუამავალი ტაროსა და თქვენ შორის და როგორც სამოტივაციო წამახალისებელი, რომ ისე ესე განვაგრძო თქვენთან ერთად მუშაობა და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. გმადლობთ, რომ მიყურებთ, რომ მისმენთ, რომ იწერთ ტაროს არხს, რომ ხართ გამომწერები ტაროს არხის. Და რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთაც წერია ეს ინფორმაცია, ჩემი ტელეფონის ნომერი და ის აპლიკაციები, სადაც ვიდეოს არის საშუალებით ვაწარმოებ გასაუბრებას ტაროს გაშლას, ასე ვთქვათ, შემკითხველებთან. ვინც არის დაინტერესებული ტაროს ინფორმაციით, ის არის შემკითხველი, მას ქვია შემკითხველი. ესე იგი, თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე გაიშლება ტარო და ამ შეკითხვებზე თქვენ მიიღებთ ინფორმაციას ინდივიდუალურად. თქვენ გეცოდინებათ უკვე იმ კონკრეტულ შეკითხვაზე პასუხები. როდის როგორ უნდა მოიქცეთ, ვის ენდოთ თუ არენდოთ, აირჩიოთ თუ არა ესა თუ ის სამსახური, წახვიდეთ თუ არა ამ სამსახურიდან, რას მოგიტანთ ესა თუ ის სიტუაცია, როგორ უნდა იგრძნოთ თავი და როგორ იგრძნოთ თავს ამა თუ იმ სიტუაციაში. აი ესეთი რაღაც ნიუანსები. ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.